ქალაქ დმონისში საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის სამუშაოები კვლავ გრძელდება. დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად გრიგოლ ორბაქიძის ქუჩაზე ვიმყოფებით, სადაც ქვაფენილის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. 280 გრძივ მეტრზე ადგილობრივი ბაზალტი მოეწყობა. პროექტი ასევე ითვალისწინებს ფასადების მოპირკეთებას, ასევე ძველი ჭიშკრები ახლით ჩანაცვლდება. ინფრასტრუქტურული პროექტი რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება, რომელიც ჯამში 555,000 ლარს შეადგენს. ჩვენ ბაზართანა ვარ და სულ მანქანები იდგა და სულ მანქანები დადიოდა, აქ სულ მტვერი იყო და ეჭუჭყი იყო რა. ეხლა ძალიან გავიხარეთ. გალამაზდება ჩვენი ქუჩა, მე მგონი ყველაზე ლამაზი იქნება დმონისში. ძალიან გვიხარია და ძალიან დიდი მადლობა მთავრობას.